ბატონო გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით. ვისაუბროთ არსებულ სამუშაოებთან დაკავშირებით, რომელიც ამ ერთი კვირის განმავლობაში შესრულდა კურორტ ჩოვში. Სურათი იყო საკმაოდ რთული, რასაც ქმნიდა მთიდან მოწყვეტილი ლოდები და რამდენიმე მეტრის სიმაღლის მიწის მასა. მოგესალმებით. Ვენიცით რომ მერვე დღეა საავტომობილო გზების დეპარტამენტის მიერ აქტიურად მიმდინარეობს სტიქის სალიკვიდაციო სამუშაოები ამ ეტაპზე სამძებრო სამუშაოები მიმდინარეობს და 100-ზე მეტი ტექნიკა ყავს მობილიზებული საავტომობილო გზების დეპარტამენტს რომელიც მუშაობენ სამძებრო სამუშაოებში ჩართულები არიან შესაბამის სამსახურებთან სამაშველო სამსახურებთან ერთად მათი მეტვალყურეობის ქვეშ მიმდინარეობს სამძებრო სამუშაოები დღეს მოვახერხეთ და გავაკეთეთ დროებითი მისასვლელი გზა სტიქის ზონაში ჩარჩენილი ავტოსატრანსპორტო საშუალებებისთვის, სადაც 10 მანქანა უკვე დღეს გადმოვიყვანეთ და შევძელით დანარჩენს ველოდებით თვითონ მფლობელებს, ავტომობილებს, როგორც კი მოვლენ იმათაც დავეხმარებით იმისათვის, რომ ავტოსატრანსპორტო საშუალებები უკვე მშვიდობას გადმოვიდნენ უკვე ონის მხარეს. Da, Ara, ეს არის სტიქის ზონაში ჩარჩენილი ავტოსატრანსპორტო საშუალება. Mamisonis ugeltexiske mimaval zaze da agnishuli lav khval rogotski movlen avtoklobelebi ube esets martats davekhmarebit satransporto sashvalebis ganmoqvanashi. Aseve zalyan minda ki zalyan minda gamovekhmauro samtsukharot shovi da shovshi mimdinare მოვლენების არ მეგონა თუ მომიწევდა აღნიშნული განცხადების გაკეთება, მაგრამ სამწუხაროდ მიწევს, იმიტომ რომ ბოლო დღეებია ძალიან გააქტიურდა რიკოთის უღელტეხიზე ძალიან ნეგატიური განცხადებები სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფების მიერ და სხვადასხვა ადამიანების მიერ. მინდა თქვა, რომ აღნიშნული განცხადებები ყველაფერი არის იმის მანიშნებელი, რომ გარკვეულწილად ცდილობენ დისკრედიტაცია და შიში დაუმკვიდრო საზოგადოებას იმისათვის, თითქოს რიკოთის უღელტეხილზე რაიმე ხდება. მინდა მოგახსენოთ, რომ რიკოთის უღელტეხილზე ჩვეულებრივად სამშენებლო სამუშაოები მიდის, გეგმაზომიერად მიმდინარეობს სამშენებლო სამუშაოები და გარკვეული მონაკვეთები დაწინაურებულია და უკვე წლის ბოლომდე აღნიშნული მონაკვეთები იქნება გახსნილი, შესული ექსპლუატაციაში. ყველა ფერდი, რომელიც რიკოთის უღელტეხილზე იყო, არ დამუშავდება პროექტის შესაბამისად და იქნება უსაფრთხო და გადაადგილება აღნიშნულ მონაკვეთზე იქნება უსაფრთხო. Თვითონ რაც შეეხება რიკოთის უღელტეხილზე, ასო მთლიანობაში ეს საერთაშორისო ორგანიზაციების მიერა დაფინანსებული რიკოთის უღელტეხილი, იცით თქვენ, ეს არის მსოფლიო ბანკი, აზიის განვითარების ბანკი, ევროპის საინვესტიციო ბანკი, მათივე მეთვალყურეობის ქვეშ შერჩეული იქნა საპროექტო ორგანიზაცია, რომელიც ასევე საერთაშორისო დონის საპროექტო ორგანიზაციები არიან. ამ პროექტის გაკეთებაში მონაწილეობას იღებდა არაერთი სპეციალისტი, რომელსაც შესაბამისი წლები აქვს გამოცდილება, 40, 30, 35 წლის გამოცდილების ხალხი იყო, რომლებსაც არაერთი გვირაბი, არაერთი ხიდი, გზა აქვს დაპროექტებული. ასევე აღნიშნული დონორი ორგანიზაციების მიერ მოხდა ამ პროექტის ხელახლა გადახედვა, ანუ რევიზია, რომელმაც დასკვნამიცა, შესაბამისი დასკვნამიცა, დადებითი დასკვნამიცა და ღებულობდნენ მონაწილეობას არაერთი სპეციალისტი და ასევე გამოცდილი ადამიანები, ესე იგი ბრიტანელები, ავსტრალიელები, იტალიელები და შესაბამისი დონორი ორგანიზაციების წესით მოხდა ყველა კომპანიის შერჩევა, მათ შორის საზედამხედველო ორგანიზაციები, რომლებიც არიან ასევე საერთაშორისო დონის ორგანიზაციები, ფრანგული, თურქული კომპანიები და კორეული კომპანიები და ასევე სამშენებლო კომპანიებს, ასევე თქვენ იცით, რომ შესაბამისი გამოცდილების კომპანიები აწარმოებენ, ჩინური კომპანიები და მე მინდა ხაზგასმით და პასუხისმგებლობით თქვა, რომ არც ერთი ეს კომპანია, როდესაც ხელშეკრულება გაფონდა, არც ერთი არ იყო სანქცირებულთა სიაში და მათთან კონტრაქტი გაფორმდა მხოლოდ და მხოლოდ იმის შემდეგ, რაც ეს ყველაფერი, ყველა პროცედურა, ყველაფერი შეთანხმებული იყო შესაბამის დონორ ორგანიზაციებთან. ორ 2019 წლიდან მიმდინარეობს აღნიშნული პროექტები, რიკოთის უღელტეხილის 52 კილომეტრიანი გზის მშენებლობა, 97 ხიდი და 51 გვირაბი შენდება ერთად და ვერცერთ ფაქტს ვერ მოიყვანს, ვერცერთი ადამიანი კორუფციულ გარიგებებთან დაკავშირებით, არცერთი კონკრეტული ფაქტი არ ყოფილა დადებული ამ კორუფციულ გარიგებებთან დაკავშირებით. მე კიდევ ვიმეორებ, ყველა კომპანია, მათ შორის საპროექტო ორგანიზაციები, საზედამხედველო ორგანიზაციები და
ასევე განმახორციელებელი შენებლობის განმახორციელებელი ორგანიზაციები ყველა შერჩეული არის დონორთა შეთანხმებით და ეს არა მარტო საავტომობილო გზების დეპარტამენტის შეურაცხყოფა, არამედ იმ დონორი ორგანიზაციების შეურაცხყოფა არის, რომლებიც აფინანსებენ ამ ჩართულობა გასაგებია, მაგრამ ქართული მხარე რამდენად პროფესიულ დონეზე ანხორციელებს და ხომ არ არის აქ პროფესიონალიზმის პრობლემა? Კიდევ ვიმეორებ, აღნიშნულ პროექტს ახორციელებს საერთაშორისო კომპანიები, ასევე მათ ზედამხედველობას უწევს საერთაშორისო ორგანიზაციის საზედამხედველო კომპანიები, რომლებშიც დასაქმებული არიან უცხოელი შესაბამისი გამოცდილების სპეციალისტები. აი ეს არის თავი. რაც შეეხება თვითონ რიკოთის, თითქოს დაკეტილია, ჯერერთი ვრცელდება არასწორი ინფორმაცია, რიკოთის არის სპეციალური რეჟიმი დაწესებული. ეს იცით, რომ 159 კილომეტრში ზამთრის თოვლის დნობის შემდეგ აღმოჩენილი იქნა გზიდან 200 მეტრის ზევით, არსებული გზიდან 200 მეტრის ზევით აღმოჩენილი იქნა ნაპრალები და ამათ შესაძლებელი იყო გამოწვეულიყო, ასე რომ ვთქვათ, მეწყული პროცესები, ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დროებით დაგვეკეტა რიკოთის უღელტეხილი, გავაფართოვეთ გზა, გავაფართოვეთ ბუფერული ზონა და ამის შემდეგ უკვე დავაწესეთ, რომ ყოფილიყო გარკვეულად უსაფრთხოება დაცული, დავაწესეთ სპეციალური რეჟიმი და დღეს ეს რეჟიმი არის საღამოს 9 საათიდან დილის 7 საათამდე, დილის 7 საათიდან საღამოს 9 საათამდე მსუბუქი სატრანსპორტო საშუალებებისთვის, ხოლო საღამოს 11 საათიდან დილის 6 საათამდე უკვე საპირისპირო სატრანსპორტო საშუალებებისთვის. უღელტეხილზე მშენებლობის მიმდინარეობის დროს გაითვალისწინეთ თუ არა ქართული გეოლოგების რეკომენდაციები და ქვების ჩვენესთან მეწყვილ პროცესებთან დაკავშირებით და თქვენ რამდენიმე თვის წინ ეს ახსენით, რომ მეწყვილი პროცესებია დაწყებული, აი ამის პრევენციისთვისაც ასაკეთებთ პროგრამას. ყველა ის მონაკვეთი, სადაც ძალიანად რიკოთის მონაკვეთზე 77 ფერდი არის, რომელსაც უტარდება პროექტის განსაზღვრული შესაბამისი გამაგრებითი სამუშაოები. ეს არის გათვალისწინებული პროექტით და ეს ყველაფერი აი დაწყებიდან პროექტი, როდესაც დაიწყო, 6000 მეტრი გეოლოგიური ბურღი იქნა გაკეთებული და 6000 აი ეს გეოლოგიური შესაბამისი გეოლოგიური სამუშაოები იქნა ჩატარებული. არაერთი გეოტექნიკური, გეოფიზიკური და სეისმური კვლევები იქნა ჩატარებული და ამ კვლევების საფუძველზე მთლიანობაში რიკოთის უღელტეხილის საპროექტო გადაწყვეტილება მიღებული და ყველა ფერდი, ყველა, მე მინდა სულად თქვა ეს პასუხისმგებლობის თქვა, რომ ყველა ფერდი, რომელიც საბოლოოდ ექსპლუატაციაში როცა შევა და რიკოთის უღელტეხილი იქნება დასრულებული, ყველა ფერდი იქნება უსაფრთხო და შესაბამისად პროექტი შესაბამისად იქნება გაკეთებული. აღმოჩნდა თუ არა მომგებიანი ჩინურ კომპანიას ფინანსირება ქვენის მხრიდან? ეს ინგლისი, როდესაც ეს ჩინური კომპანია თავისი აღმოჩნდა საბოლოოდ და ძალიან დიდი ზარალი გამოიწვია იმ პირო ჩამოშალა, მაგალითად მეწყვილი პროცესები დაიწყო, შეფერხდა და რამდენიმე ჯერ სამუშაოები. ეს კომპანიები კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის შერჩეული ტენდერის საფუძველზე, ღია ტენდერი იყო, ყველა შეეძლო ამ ტენდერში მონაწილეობა, მათ შორის იღებდა სხვა ქვეყნის კომპანიების მონაწილეობას, გაიმარჯვა შესაბამისმა კომპანიებმა, რომელმაც დააკმაყოფილა როგორც ფასი, ასევე დააკმაყოფილა ის პირობები, რაც იყო დადებული და შეთანხმებული საერთაშორისო ორგანიზაციებთან. ასევე კიდევ ვიმეორებ, რომ ეს შეთანხმება, ეს ხელშეკრულება იყო დადებული თვითონ დონორ ორგანიზაციებთან შეთანხმებული და კიდევ ვიმეორებ სრული პასუხისმგებლობით. ყველა კომპანია, რომელიც შერჩეულია რიკოთის უღელტეხილზე, არც ერთი კონტრაქტის გაფორმების პერიოდში არ იყო შავ სიაში. რაც შეეხება ფერდებს, აღნიშნე, რომ ყველა ფერდი, ყველა სამუშაო, რომელიც მიმდინარეობს, ეს არის სამუშაო პროცესი, ის მოვლენები, რომელიც მოხდა, ის იყო რიკოთის მონაკვეთზე, ეს იყო სამშენებლო პროცესში გამოწვეული მოვლენები და სამწუხაროდ დღეს ყველა კადრი, რომელიც ვრცელდება ამა თუ იმ ტელევიზიაში, არის ძველი კადრები, ამოღებული თვეების უკან გადაღებული კადრები და თქვენ თუ დღეს ჩახვალთ რიკოთის უღელტეხილზე და ნახავთ იმ ადგილეს, იმ კადრებს, რომელსაც იყენებთ, იქ სხვა სურათია და სხვა მდგომარეობა ამ ეტაპზე რიკოთის უღელტეხილზე. მადლობა თქვენ უსმენით.